საქართველოს მეცნიერებათა ეროვნულ აკადემიაში პრეზიდიუმის სხდომა ჩატარდა. მეფე ერეკლე, როგორც ევროპელი ლიდერი. Ამ მოხსენებით მეცნიერებათა აკადემიის წევრების წინაშე საქართველოს ხელოვნების სასახლის დირექტორი, ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი, პროფესორი გიორგი კალანდია წარდგა. Მან ისაუბრა იმ მასალების საფუძველზე, რაც ბრიტანეთის ეროვნული ბიბლიოთეკიდან ჩამოიტანეს. Როგორც მეცნიერებათა აკადემიის სხდომაზე გახდა ცნობილი, აკადემიკოსი ზაზა ალექსიძე კულტურის განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის საერთაშორისო ასოციაცია ფრანგული რენესანსის ოქროს მედლით დაჯილდოვდა. პრეზიდიუმის წევრთა განცხადებით ეს ჯილდო მეცნიერის ხანგრძლივი და ნაყოფიერი მოღვაწეობის საერთაშორისო დონეზე აღიარების კიდევ ერთ მკაფიო დადასტურებას ნიშნავს. დღეს ჩვენ გვაქვს აკადემიის პრეზიდიუმის ხდომა. წესისამებრ ჩვენ ყოველთვის ვიხსნებთ სხვადასხვა ტიპის, სხვადასხვა სახის, სხვადასხვა მიმართულების მოხსენებებს. დღეს გვაქვს ძალიან საინტერესო მოხსენება. ეს არის პროფესორ გიორგი კალანდიას მოხსენება ერეკლე მეფის შესახებ. ფიქრობთ, რომ პრეზიდიუმი მოუსმენს, საზოგადოება მოუსმენს, აქ არიან სპეციალისტების მოუსმენენ მას და თავისთავად გიორგი კალანდია არის ძალიან საინტერესო ისტორიკოსი, თვითონ პროფესორი გახლავთ და ბევრს იკვლევს სხვადასხვა საკითხებს. დღეს ყურადღება მიექცევა საერთაშორისო დონეზე ერეკლე მეორის სახის არსებობას, მის ცნობადობას საერთაშორისო მასშტაბით. ჩვენ წარმოვადგენთ მოხსენებას საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის წინაშე იმ მასალების საფუძველზე, რომელიც ჩამოვიტანეთ ბრიტანეთის ეროვნული ბიბლიოთეკიდან და ერეკლე მეფეს წარმოაჩენს როგორც განსაკუთრებულ საზოგადო მოღვაწეს, არა მარტო როგორც დიდებულ მეფეს, არამედ ადამიანს, რომელიც ყველაფერს აკეთებდა იმისათვის, რომ საქართველო გამხდარიყო ევროპული სახელმწიფო. აქ არის უნიკალური დოკუმენტები, მიმოწერები ევროპის ლიდერებთან და ასევე ის მიზეზები, რის გამოც გაფორმდა გიორგიევსკის ტრაქტატი. ამდენად ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნება აქ შეკრებილი საზოგადოებისათვის.